შეიძლება ბევრმა არ იცის, რომ ჩვენს ქალაქში მოქმედებს გორის მუნიციპალიტეტის გენდერული თანასწორობის საბჭო. ეს არის საკრებულოს სათათბირო საკონსულტაციო ორგანო, რომელიც გენდერული თანასწორობის შესახებ საქართველოს კანონისა და გორის მუნიციპალიტეტის საკრებულოს 2017 წლის 14 ნოემბრის პირველი დადგენილების შესაბამისად განიხილავს მუნიციპალიტეტში გენდერული თანასწორობის დაცვის მდგომარეობას. შეიმუშავებს წინადადებებს დისკრიმინაციის გამოვლენისა და აღმოფხვრის უზრუნველსაყოფად შესაბამისი ღონისძიებების, შემუშავებისა და განხორციელების კოორდინაციის მიზნით. საბჭოს თავმჯდომარე დავით რაზმაძე გვერდდება ღია ეთერში. მოგესალმებით ბატონო დავით, როდის და რატომ გახდა აღნიშნული საბჭოს შექმნა საჭირო? მოგესალმებით, მივესალმები მონიტორინგის მაყურებელს და შვიდობიან საღამოს გისურვებთ. გორის მუნიციპალიტეტის გენდერული საბჭო 2018 წლის 12 იანვარს პირველი დადგენილებით შეიქმნა, უკაცრავად პირველი დადგენილებით დამტკიცდა საბჭოს დებულება, რომელმაც განსაზღვრა საბჭოს ამოცანები და სტრუქტურა. უკვე 2018 წლის 9 მარტს განკარგულებით შეიქმნა გენდერული საბჭო და დამტკიცდა მისი შემადგენლობა. საბჭოს ხდომები იმართება სამთვეში ერთხელ მაინც, ჩვენ სხვადასხვა აქტიურად მართავდით საბჭოს ხდომებს პანდემიის პერიოდამდე. პანდემიის პერიოდში საბჭოს ხდომები იმართებოდა ონლაინ საშუალებით, Zoom-ის საშუალებით. და როგორც ვიცი, ხვალაც არის ხო მსგავსი შეხვედრა? დიახ, ხვალ ვატარებთ საბჭოს ხდომას უკვე სივრცეში, ჩვეულებრივად ონლაინის გარეშე. 2 საათზე გაიმართება ხვალ საბჭოს ხდომა. დიახ, რა ძირითადი ამოცანები აქვს გენდერულ საბჭოს? რაზე მუშაობთ? ამ საკითხებზე რომ გითხრათ. გვაქვს 2019 წლის მუნიციპალიტეტის გენდერულ საბჭოს თანასწორობის გეგმა. ამასთანავე ევროკავშირის დახმარებით საბჭო იმუშავა 2019-2021 წლების გრძელვადიან გეგმებზე. ბოლომდე ვერ იქნა მიყვანილი პროექტის დასრულება პანდემიის გამო. 2020 წლის სამოქმედო გეგმის დამტკიცებით და კონკრეტული საქმიანობის განხორციელებით საბჭომ პანდემიის გამო უკვე ვეღარ შეძლო ამ ბოლომდე მიყვანა ამ გეგმისა. 21 წლის გეგმაზე ამჟამად მუშაობთ ჩვენ. საბჭო უკვე ახორციელებს ამ გეგმის კორექტირებას და მოყვანას იმ ფორმაში, რაც აუცილებელია. თუმცა დამტკიცებული ჯერ არ აქვს. უკვე ჩვენ ამ საბჭოზე, ხვალიდეს საბჭოზე გვექნება უკვე მონახაზი ყველაფერზე და უახლოეს საკრებულოს ხდომაზე დავამტკიცებთ ამ გეგმას. ამ ეტაპზე საბჭოს წევრები მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე მართავენ შეხვედრებს. ამ ცოტა ხნის წინ ჩვენ გვქონდა შეხვედრა ადმინისტრაციულ საზღვრისპირა სოფელში, მეჯვრისხევში. უბრალოდ ამ ადმინისტრაციულ ერთეულში, იმიტომ რომ იქ შეხვედრაზე არა მარტო სოფელ მეჯვრისხევის მოსახლეობა იყო, იქ ახალგვრიდანაც იყო შეხვდნენ. თქვენ მოგიხსენებათ, რომ ბევრად უფრო რთული სიტუაცია ადმინისტრაციული საზღვრისპირა სოფლებში. რა თქმა უნდა, უფრო მეტად ეხლა ყველას გენდერი გონია, რომ ეს არის ქალთა საბჭო, არ არის გენდერი. გენდერი არის თანასწორ უფლებიანობა, რა თქმა უნდა, ქალისა და კაცისა და ამ შემთხვევაში პრობლემები უფრო ქალბატონების ხარეს არის და იყო ამაზე საუბარი, ის პრობლემები ჩამოტანილია ჩვენთან. ჩვენ ეხლა ამ პრობლემებს რაც შეგვიძლია ჩვენ თვითონ აკუმულაციის შემდგომ უკეთებთ, ჯერ ამას ერთიანად აერთიანებთ და მერე შესაბამისად ეს პრობლემები, ვისი გადასაწყვეტიც არის სოციალურ თემებს ეხება, რაიმე ფინანსურია, ან რაიმე საკანონმდებლო სისტემაში რაღაცა არის შესაძლებელი, იმის მიხედვით ხდება ამ პრობლემების გადანაწილება. ამ შემთხვევაში მანამდეც იყო შეხვედრები სხვათა შორის ზეგდუნეთის ადმინისტრაციულ ერთეულში, იყო შავშების ადმინისტრაციულ ერთეულში. ამ პანდემიის პერიოდშიც ჩვენ გვაქვს იმის საშუალება საკრებულოს, რომ ხერხს უწყობდით ყველანაირად ეს ჯგუფი, რომ შეიქმნებოდა გენდერული საბჭოდან, რომელიც სამუშაო ჯგუფი
მას ტრანსპორტით უზრუნველყოფას უკეთებდით, სხვა თემები რაც არის ახლა იქ ელემენტარული და ეს ყველაფერი მაინც მიმაჩნია მე რომ არის ძალიან მინიმალური. საბჭო აი როცა შეიქმნა 18 წლის 9 მარტს უკვე განკარგულების საფუძველზე ბევრად უფრო მოტივირებული იყო და ეხლა რამდენიც არ უნდა თქვათ ვარიდოთ თავი ამ პანდემიას ძალიან სერიოზული ზეგავლენა მოახდინა და თვითონ ეხლა უკვე ის გადაადგილების პრობლემაც სჭირდა თორე ბევრად უფრო აქტიური იყო პანდემიამდე. დიახ, ბატონო დავით, თქვენ აღნიშნეთ, რომ ხვალ უნდა გაიმართოს საბჭოს სხდომა. თუ არის რაღაცა გეგმა, რომლის მიხედვითაც ხვალ აპირებთ, მესმის რომ ჯერ ეს არ არის დამტკიცებული რაღაცა მიღებული გეგმა, მაგრამ რა აქტივობებს შეიძლება ველოდოთ აღნიშნული საბჭოსგან, ანუ რომ იყოს მაყურებლისთვის გასაგები, უბრალოდ საბჭოს წევრები მიდიან, ეცნობიან ამ პრობლემებს და ასე უბრალოდ ცნობისთვის არის ეს თუ რაიმე აქტივობები იგეგმება იმისათვის, რომ რეალურად შეიცვალოს იმ ქალების ყოფა, რომლებიც თუნდაც როგორც აღნიშნეთ, საზღვრისპირა სოფლებში ცხოვრობენ. ანუ რა აქტივობებს შეიძლება ველოდოთ უკვე 22 წლის 2021 წლის მეორე ნახევარში, რადგან პირველი ნახევარი, როგორც აღნიშნეთ, არც ისეთი აქტიური იყო, იქიდან გამომდინარე, რომ პანდემია თავის საქმეს მაინც აკეთებდა. კი ბატონო, ჩვენ ის პრობლემები მოქონდა აქ ამ ჯგუფებს, რომლებსაც ჰქონდათ შეხვედრები მოსახლეობასთან, განსაკუთრებით ახლა კიდევ ხაზგაუსმევ ეს ადმინისტრაციული საზღვრისპირა ადმინისტრაციულ ერთეულებში ბევრად მეტი პრობლემა არის მაგალითად ვიდრე უფრო ქალაქთან და ასე ვთქვათ ნაკლებად აი ამ თემებში, იმიტომ რომ გადაადგილებაც უფრო ჭირს და ეს ბევრი თემები იყო წამოწეული, მაგრამ ახლა რაც შეეხება ამ შეხვედრებიდან წამოღებულ პრობლემებს. დამდგარა ეს საკითხები, აი მაგალითად ჩვენთან არის არასამთავრობოებმა თვითონ გადაწყვიტეს ამ დებულების საფუძველზე, დებულება ტიპიური არის, ეს დებულება ჩვენ მივიღეთ თქვენიც დრო თავრობაშიც არსებობს ეს გენდერული საბჭო და ამასთანავე არის პარლამენტში. პარლამენტში თუ არ ვცდები ახლა ხალბატონი წილოსანი არის მაგ საბჭოს ხელმძღვანელი და სხვათა შორის მანამდე იყო ჩუგოშვილი, აქტიური ურთიერთობა ქონდა, მაშინაც ეხლაც აქტიური ურთიერთობა გვაქვს, აი ეხლაც ყავდა წარგზავნილი შეხვედრაზე ჩვენი საკრებულოს ორი წევრი, ხალბატონი თამარ მურალოვა და ილმა ამბარდნიშვილი და მათ ჰქონდათ აქედან ჩვენთან ესე ვთქვათ კონსულტაციების შემდგომ წაღებული ის საკითხები, რომელიც არის ცენტრში გადასაწყვეტი, ესე რომ ვთქვათ, პარლამენტის შეიძლება საკანონმდებლო ინიციირებები რომ სჭირდება და ინიციატივები და საკმაოდ ესე გაყოფილები დაბრუნდნენ. დაფინანსების წყარო რა არის ბატონო დავით, საინტერესო, ანუ დავუშვათ რაღაცა პრობლემა დაგვხვდათ კონკრეტულ სოფელში, ან ქალაქში შეიძლება წამოიჭრას გენდერული ნიშნით რაიმე პრობლემა, რომლის გადაჭრის აუცილებლობაც დაინახეთ. აი როგორ ხდება მე ამ პრობლემის გადაჭრა? მიგაქვთ დავუშვათ ეს პრობლემა შესაბამის უწყებამდე, რომელსაც შეუძლია მუშაობა თუ ანუ დაფინანსების წყარო რა არის და შემდეგ უკვე პრობლემის გადაჭრა როგორ ხდება აი ამაზე რომ ვისაუბროთ, იმიტომ რომ თქვენ როგორც აღნიშნეთ, ანუ გადაადგილდებიან საბჭოს წევრები, რაღაცა ხვდებიან ამ ადამიანებს თავისთავად ამაშიც სჭირდებათ მათ დაფინანსება. კი ბატონო, ძალიან ეგ ზუსტი და სწორი შეკითხვა არის. ფაქტიურად აი ეს შეკითხვა განსაზღვრავს რა დანიშნულებამ და რატო შეიქმნა ეს საბჭო. მოკლედ ამ საბჭოში მე ვეღარ გავაგრძელე დებულების მიხედვით შედის საკრებულოს წევრები. აბსოლუტურად თანამდებობის პირებზე იყო გაკეთებული ეს დებულება, რომელიც გითხარით, რომ შემუშავებული იყო მთავრობისა და პარლამენტის გენდერული საბჭოების მიერ, ასეთ ფორმით განისაზღვრებოდა, რომ
საკრებულოს თანამდებობის პირები, მაგრამ ჩვენ შევიტანეთ მაგაში მაგალითად არ იყვნენ თანამდებობის პირები, რიგითი საკრებულოს წევრები, რომლებმაც სურვილი გამოხატეს, რომ ყოფილიყვნენ საბჭოს წევრები და აქტიურად მიეღოთ მონაწილეობა მის მუშაობაში და დადგენილებას შევიტანეთ და საკრებულოს წევრი ყველას შეუძლია მიიღოს გახდეს საბჭოს წევრი და მიიღოს მონაწილეობა მის მუშაობაში. ამასთანავე ამას ემატება სავალდებულოა რომ დივანი მოხალისეობრივია ბატონო დავით ბოდიშით გაწყვეტინებთ ეს ჩართულობა და კიდევ საინტერესოა რამდენი წევრია ახლა მოქმედი წევრი რამდენია? ეხლა საბჭოში 20 წევრი იყო, მაგრამ ცვლილება მოხდება, იმიტომ რომ ცვლილებები ხდება მოადგილე ერთ-ერთი მოადგილე ყოველთვის არის მერის მოადგილე საკრებულოს საბჭოს წევრი. ამ ეტაპზე უკვე მოადგილე აღარ აქვს. ცნობილი მოვლენებიდან გამომდინარე, იმიტომ რომ ეს ცვლილებაც მოხდება სხვათა შორის ეხლა ამ ეტაპზე მერიდან წარმოგზავნილი არის ადრე კაპანაძე იყო დღესდღეობით არის ვერიკო ბიცაძე საბჭოს მდივანი და საკმაოდ აქტიური იყო კაპანაძეც და ძალიან აქტიურია და ვერიკო ბიცაძე ქალბატონი ვერიკო ამ შემთხვევაში ჩვენთან არის ფაქტურად ვინც გამოხატა სურვილი საკრებულოს წევრმა ყველა არის საბჭოს წევრი და ყავს ერთი არასამთავრობოების მიერ შერჩეული საბჭოს წევრი, რომელიც კონკრეტულად არის ქალბატონი ლამარა შაყულაშვილი, ძალადობის ცენტრის ხელმძღვანელი. და ფაქტურად ის წარმოადგენს ყველა არასამთავრობოს და ძალიან აქტიურად არის ქალბატონი ლამარას და მით უმეტეს ახლა რახან ცოტა წინ წავალ, წეგან იყო საუბარი, რომ აი ეს პრობლემები ჩვენ რაც მაგალითად შექმნილი ჯგუფების მიერ არის მოტანილი საბჭომდე ბევრი პრობლემა სხვათა შორის ქალბატონ ლამარასთან ერთად გადაგვიწყვეტი, იმიტომ რომ ხელეწიფება მისი ამ ძალადობის ცენტრიდან გამომდინარე. ამასთანავე მუნიციპალიტეტს აქვს პროგრამები დახმარებისა, ერთჯერადი დახმარებისა, იქ გენდერული პრობლემის წარმოქმნისას, იქ ძალადობის დიახამელის ქალბატონი ლამარა იყო სხვათა შორის ჩვენს ეთერში რამოდენიმე დღის წინ ჩართული და მან თქვა რომ ჯერჯერობით ვერ მოახერხა რომ ამ პროგრამებმა იმუშაოს იგივე ქარელის, ხაშურის და კასპის მუნიციპალიტეტებში და არის მხოლოდ გორის მუნიციპალიტეტში მართალია ეს არის ერთჯერადი დახმარება, მაგრამ იმ ფონზე როდესაც სხვა მუნიციპალიტეტებში ამასაც ვერ იმეტებენ, რატომღაც გასაოცარია, მაინც კარგია რომ გორს მაინც აქვს ეს ნაბიჯი გადადგმული. რა ფორმით არის ეს დახმარება მაყურებლისათვის რომ განმარტოთ რა თანხაზეა ლაპარაკი, ანუ ეს თუ შეგვიძლია რომ თქვათ. საბჭოდან წამოვიდა ეს იდეა, ახლა მამეგიყო და ჩვენ მუნიციპალიტეტის აღმასრულებელმა ამ შემთხვევაში მერმა და მერია გაიზიარეს და აი ეს პროგრამები გააჩნია. ნუ ნამდვილად არ ვიცოდი თუ არ ქონდათ ეს ქარელს, ხაშურს და კასპს. მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ეს ერთჯერადი დახმარება ძალიან სერიოზული სტიმული არის იმ ქალბატონებისთვის, ვისაც აი ამ პროგრამის მიხედვით ეს დახმარება ეკუთვნის და ისინი არიან ძალადობის მსხვერპლი. ჩვენ ახლა ამასთანავე გვაქვს კიდევ ნუ აღნიშნეთ რომ შეიძლება ითქვას რომ ეს საბჭოს დამსახურებაა, სწორედ საბჭოს მუშაობის დამსახურებაა, რომ ეს შედეგი გვაქვს გორის მუნიციპალიტეტში. ნუ ერთობლივი იყო ჩვენ ახლა როცა ბიუჯეტი დგებოდა ეს თემები დავაყენეთ და ბატონმა მერმა გაიზიარა და მათ სამსახურებმა შემდგომ წარმოგიდგინეს ეს პროექტები, რომელიც ჩვენი შესაბამისი კომისიის მუშაობასთან ერთად ჩამოყალიბდა და რაც არის ეს შედეგი ეს დადგა და გვაქვს ამ ეტაპზე ეს პროექტები, პროგრამები. ამასთანავე მე მინდა ხაზი გაუსვა, რომ თუ მაგალითად ჩვენ გვაქვს და თვლით საჭიროდ რომ არის ჩარევა ამ შემთხვევაში ცენტრის, თუნდაც ჯანდაცვის სამინისტროსი, პლუს ამას დამატებული იმ არასამთავრობოებისა, რომლებიც აქტიურად არიან გენდერის თემებში ჩართული,
ჩვენ გვაქვს მათთან კავშირი, სხვათა შორის აქტიურად ტრენინგებზე, მათ მიერ ჩატარებულ ტრენინგებზე აქტიურად მონაწილეობენ საგრებულოს წევრები და არა ყოფილა 1 და 2, ბევრი იყო ეს ტრენინგები და აი ამის საფუძველზე ჩვენ უკვე ვიცით, რომ ვის უნდა მივმართოთ იქ წარმოქმნილ პრობლემებზე, რომელიც აი მაგალითად ჩვენმა სამუშაო ჯგუფებმა შეხვედრების შემდგომ აღმოაჩინეს და მოიტანეს ჩვენამდე. ხო და ამ ეტაპზე ფიქრობ, რომ ეს მუშაობა უკვე ჩვენ გეგმა გქონდა ახლა რამდენიც არ უნდა ვიწუწუნოთ მაგაზე, ვაიმე რა პანდემიამ შემუშალა, მოკლედ აღარ არის ამის დრო. მე ვფიქრობ, რომ ეს გეგმა, ამ გეგმის კორექტირება უნდა მოხდეს, რა თქმა უნდა, უფრო გამრავალფეროვდეს სიტუაციის შესაბამისად, იმიტომ რომ ეს პრობლემები პანდემიამაც შექმნა და ესეც უნდა დაემატოს, რა თქმა უნდა, იმ არ არის აღმოფხვრილი ის პრობლემები გენდერისა, რომელიც არსებობდა, თქვათ მაგალითად, ჩვენი აქტიური მუშაობის პერიოდში 18-20 წლის რაღაცა პერიოდში, რაც მოგვიწია ჩვენ მუშაობა და აი დღევანდელი დღიდან გამომდინარე ვფიქრობ, რომ ალბათ ეს პანდემიაც დაიხევს უკან და ჩვენ უნდა ბევრად აქტიურ ფაზაში გადავერთოთ. აი საბჭოს ხდომაც მაგისი ერთ-ერთი გამოძახილი იქნება, რომ ამ გამოწვევას, რომელიც ქვია ჩვენ ტრაბახში მიჩამოთვლით, მაგრამ ჩვენი ქვეყნის მასშტაბით ჩვენი საბჭო და ჩვენი მუნიციპალიტეტი გამორჩეული იყო და ალბათ იმ პოზიციებს ისევ აღვიდგენთ და ვფიქრობ, რომ მზად არის თვითონ საბჭოც და ამ შემთხვევაში მისი აი ძირითადი აქტიური ნაწილიც, რომ გავაკეთოთ ის გეგმა, ის პროექტი შევქმნათ, რომელიც უფრო მეტად გააქტიურებს, უფრო მეტად უშუალოს გახდის ამ ურთიერთობებს გენდერულ თემებისას და რა თქმა უნდა შედეგიც ყოველთვის უფრო მეტი გვექნება გამომდინარე. თან იმის გათვალისწინებით, რა თქმა უნდა, რომ პანდემიამ, როგორც სპეციალისტები ამბობენ, ბევრად უფრო გაზარდა გენდერული ნიშნით ძალადობის შემთხვევების რაოდენობა. ახლა განსაკუთრებულია ამ შემთხვევაში საბჭოს მუშაობა, რა თქმა უნდა, თუ ის სწორად და კარგად იმუშავებს და მე ამის იმედი მაქვს. ბოლო შეკითხვას დაგისვავთ, ბატონო დავით, ჩემთვის როგორც რიგითი მოქალაქისთვის საინტერესოა თქვენ აღნიშნეთ, რომ არის საბჭოს ხდომები გარკვეული პერიოდულობით, სასურველია რა თქმა უნდა, ალბათ მომავალში გაითვალისწინებთ მოქალაქეების სურვილს, რომ მსგავსი ხდომები იყოს უფრო ხშირი, იმიტომ რომ უფრო ხშირად დადგეს ის კონკრეტული პრობლემები, რომელიც მართლა არსებობს გენდერული ნიშნით, არა მხოლოდ ჩვენს მუნიციპალიტეტში და აი მე როგორც რიგით მოქალაქეს, თუ შემიძლია მოვიდე, დავესწრო საბჭოს ხდომას, არა როგორც ჟურნალისტ ამ შემთხვევაში, როგორც რიგით მოქალაქეს, სამოქალაქო აქტივისტს ან თუნდაც და დავაყენო ჩემს თემში არსებული პრობლემები, ანუ პრობლემები, რომელიც გენდერული ნიშნით თავს იჩენს ჩემს თემში, იქ სადაც მე ვცხოვრობ. კი, ძალიან კარგი შეკითხვაც არის და სხვათა შორის მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ყოველთვის მოვუწოდებ მე საზოგადოებას, რომ ჩვენი ყველა აბსოლუტურად ხდომა დაწყებული საკრებულოს ხდომიდან და ამას ემატება კომისიის ხდომა, ბიუროს ხდომები და რა თქმა უნდა, გენდერული საბჭოს ხდომა არის ღია. სათათბირო ხმის უქმნება აბსოლუტურად ყველას აქვს. და გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ საბჭოს მუშაობაში სათათბირო ხმის რიგითი მონაწილე როცა მიიღებს მონაწილეობას და დაინახავს იქ ასე ვთქვათ პრობლემას, ან უფრო სწორად რაღაცის დამატება არის საჭირო, მათ შეუძლიათ ოფიციალურად მომართონ საბჭოს და აქ საბჭო ყოველთვის მუშაობის პერიოდში გაითვალისწინებს იმ დაყენებულ საკითხებს, რომელიც რიგითი მოქალაქისგან წამოვა და რა თქმა უნდა ახლა ეს უნდა იყოს შესაბამისი სიტუაციისა იმ მუშაობისა, რომელიც და იმ ასე ვთქვათ პროექტისა, რომელიც არსებობს ამ შემთხვევაში გენდერულ საბჭოსთვის. და მე ვფიქრობ, რომ ალბათ ყველა რიგითი მოქალაქე უფრო მეტად ხედავს ამ პრობლემას, იმიტომ რომ პრობლემები რა თქმა უნდა ერთობლიობაში მე ხდება მათი
ერთად აკუმულაცია, მაგრამ რიგითი პრობლემა უფრო მოსახლეობისგან წამოვა და ეს იქნება ძალიან მნიშვნელოვანი თუ მართლა მოხდება ისე რომ ჩვენს სხდომებს დაესწრება რიგითი მოქალაქე სათათბირო ხმის უფლებით და იმ სხდომით მუშაობიდან გამომდინარე თუ მას გაუჩნდება მაგალითად რომ რაღაცას ისე ჩვენ ვერ ვაკეთებთ ახლა ჩვენ უბრალოდ ადამიანები ვარ და რაღაცა კიდევ შეიძლება საბჭოს მუშაობის გაძლიერება და მოგმართავს საბჭოს ოფიციალურად აი დამიჭირეთ რომ ნამდვილად ვიმუშავებთ ჩვენ იმ საკითხებს და რამდენადაც შესაძლებელი იქნება ეს საკითხები გათვალისწინებული იქნება ჩვენი საბჭოს სამოქმედო გეგმაში და ყოველდღიურ მუშაობაში. კარგით, როგორც უკვე აღნიშნეთ, ხვალ 2 საათზეა საბჭოს ხდომა, ალბათ საკრებულო შენობაში იქნება ბატონო დავით, ხო? რამდენადაც ხდები? ბოლო მომენტში კი უფრო მეწოდინება საკრებულო შენობაშია. აქ ჩვენთან ხოიცით ხშირად ჭარბდება შეხვედრები, ერთ-ერთმა გარე ორგანიზაციამ მითხოვა ჩვენი საკონფერენციო დარბაზი, სადაც მართავთ საბჭოს ხდომას, თუ მაგალითად ისინი არ იქნებიან მორჩენილი, ჩვენ აქცენტი გაქვს საკონფერენციო დარბაზი. თუ არა და ჩვენ სადაც საკრებულოს ხდომა იმართება, საქმრო დარბაზში გაიმართება. იმედია მოქალაქეები გაგებით მოეკიდებიან იმას, რომ საბჭომ შეიძლება სრული დატვირთვით ვერ იმუშავა დღემდე პანდემიის გათვალისწინებით, თუმცა მე ვისურვებდი, რომ უფრო მეტი დატვირთვით ემუშავა გენდერულ საბჭოს, რომელიც არის ჩვენს მუნიციპალიტეტში და ის თუნდაც სხვა მუნიციპალიტეტებისათვის გამხდარ იყოს მაგალითი თავისი გადაწყვეტილებით, ერთ-ერთი მაგალითი თუნდაც ცოტა ხნის წინ ვისაუბრეთ, რომ როდესაც მსხვერპლი გამოდის მოძალადი სახლიდან, მას პირველ ეტაპზე რაც სჭირდება, ეს არის ფინანსური დახმარება იმისათვის, რომ ელემენტარული სანამ თუნდაც მუშაობას დაიწყებს თუ თავის რჩენას შეძლებს, რომ მას ჰქონდეს თავშესაფარი, სულ რომ არაფერი. ასე რომ ძალიან მნიშვნელოვანია ეს ინიციატივა, რომელიც როგორც უკვე აღნიშნეთ, ჩვენს მუნიციპალიტეტშია, კარგია რომ ეს გენდერული საბჭოს მუშაობის დამსახურება, გისურვებთ წარმატებებს და იმედია მომავალში იქნება მოქალაქეების მხრიდანაც ჩართულობა იმისათვის, რომ მართლაც გავხდეთ სამაგალითო მუნიციპალიტეტი იმ მხრივ, რომ საბჭომ იმუშაოს კარგი და სწორი მიმართულებით. მადლობა დრო რომ გამონახეთ ბატონო დავით, დაგემშვიდობებით. დიდი მადლობა ორიოდეს თქვით მათთან მადლობასაც გადაგიხდით და ხაზ გაუსმევ რომ აი ეს თქვენი ჩართულობა, ეს დაინტერესება ამ გენდერული საბჭოთი ძალიან მნიშვნელოვანია დამიჯერეთ, ჯერ ინფორმირებისთვის საზოგადოების თქვენი ტელევიზია ძალიან ყურებადი არის და ამასთანავე მე ვფიქრობ, რომ ჩვენთვისაც ძალიან დიდი სტიმული არის, მით უმეტეს ამ პანდემიის პერიოდში ეს ჩვენი გადაწყვეტილებაც არის, რომ ბევრად უნდა გავაუმჯობესოთ საბჭოს მუშაობა, მაგრამ თქვენმა ჩართულობამ დამიჯერეთ, რომ უფრო მეტი მუხტი შეძინა კიდევ ჩვენ საბჭოს მუშაობას. ეს ხვალიდანვე გამოჩნდება და ალბათ უახლოეს ხანში იმ შედეგსაც მიიღებს ჩვენი მოსახლეობა, რისი და ვისი გულისთვისაც არის შექმნილი გორის მუნიციპალიტეტში გენდერული საბჭო. დიდი მადლობა. მადლობა თქვენ დაგემშვიდობებით. კარგად გზავნა.